მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარს სამზე მიშა სესიაშვილთან ერთად. Საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლა ევროპარლამენტში გაუქმებულია. დაპირების მიუხედავად, რომ ის იქნებოდა ქართველი ხალხის ხმა ევროპაში, ზურაბიშვილი სტრასბურგში არ მიდის. მისი ადმინისტრაცია ხელს მთავრობისკენ იშვერს, მთავრობა ისევ ზურაბიშვილისკენ. თუმცა ჩნდება ეჭირო, რომ მას შემდეგ, რაც პრეზიდენტმა ნიკა გვარამია არ შეიწყალა, მას უბრალოდ აღარაფერი ჰქონდა სათქმელი ევროპარლამენტისთვის. საზოგადოების შეფასებით, გვარამიას არ შეწყალება პრეზიდენტის მიერ კიდევ ერთი ხელიდან გაშვებული შანსია იმისა, რომ შეემცირებინა პოლარიზაცია ქვეყანაში და დაესრულებინა პოლიტიკური ანგარიშწორება. გუგა მაისურაძე გვერდება თემის სხვა დეტალებით. გუგა გისმით. ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო საკითხებია აი ამ ვიზიტის ირგვლივ, რომელიც ვერ განხორციელდა და ჩვენთვის ამდრომდე უცნობია თუ რატომ ვერ განხორციელდა აღნიშნული ვიზიტი. ბუნებრივია, სხვადასხვა მოსაზრებები მედიაში მათ შორის ვრცელდება, თუმცა მნიშვნელოვანია ის თუ როგორ განვითარდა მოვლენები ჯერ კიდევ გუშინდელ დღემდე, მაშინ როდესაც სანამ შეწყალების აქტი გამოქვეყნებოდა, ევროპარლამენტარებმა მიიღეს ორი მეილი. Ჩვენ შეგვიძლიათ ნახოთ ახლა პირველი მეილი, სადაც იქ იყო მოცემული, თუ რომ ისინი მიიღებდნენ დღის წესრიგს და შეგვიძლიათ ჩავხედოთ ახლა იმ დღის წესრიგსაც, სადაც იყო გათვალისწინებული სარომე ზურაბიშვილის 30 წუთიანი მიმართვა. ეს არის თბილისის დროით 14 საათი და 30 წუთი, სადაც სალომე ზურაბიშვილის 30 წუთიანი მიმართვა იყო დღის წესრიგში გათვალისწინებული. თუმცა ამის შემდეგ უკვე ევროპარლამენტარებთან მიდის მეორე მეილი, სადაც წერია, რომ პრეზიდენტმა ზურაბიშვილმა ამ წუთას მიიღო გადაწყვეტილება გაეკვებინა საკუთარი ვიზიტი ევროპარლამენტში და ამის შემდეგ უკვე იქ მიდის შესრული დღის წესრიგი, სადაც უკვე სალომე ზურაბიშვილის მიმართვა გათვალისწინებული აღარ არის. ბუნებრივია, ამან გააჩინა უამრავი კითხვა, რატომ გადადო პრეზიდენტმა აღნიშნული ვიზიტი. თავდაპირველად პრეზიდენტის ადმინისტრაციამ გავრცელა ინფორმაცია, რომ ამაში დამნაშავე იყო საქართველოს მთავრობის ადმინისტრაცია, თუმცა ღარიბაშვილის დაქვემდებარებულმა უწყებამ გავრცელა ინფორმაცია, რომ საქართველოს მთავრობამ ყველაფერი სრული ვადები სრული დაცვით გააკეთა, ან 12-ში მიმართეს, 13-ში უკვე პრემიერის თანხმობა იყო პრეზიდენტის მიმართ. ბუნებრივია, ჩვენ დავინტერესდით, რა შეიძლება იყოს იმის მიზეზი, რომ პრეზიდენტი ახლა ევროპარლამენტში არ იმყოფება და ვერ მიმართავს საქართველოს საზოგადოების სახელით ევროპარლამენტარებს, როგორც ამას რამდენიმე კვირის განმავლობაში ის ამბობდა, რომ ის იქნებოდა ქართველი ხალხის ხმა ევროპარლამენტში. რა სხვადასხვა ვერსია არსებობს, თუმცა თავად პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი დუმს ის არ პასუხობს იმ კითხვას, თუ რატომ არ წავიდა ევროპარლამენტში, თუმცა არის მოსაზრება იმაზე, რომ გაუქმება ვიზიტის ძალიან ემთხვევა შეწყალების. აქ შესაბამისად კითხვები ჩნდება, ხომ არ იყო აქ ნიკა გვარამიას შეწყალების საკითხი გადამწყვეტი მომენტი. ჩვენ ბუნებრივია დავუსვით კითხვები იმ პოლიტიკოსებს, რომელსაც ასე თუ ისე ახლო ურთიერთობა აქვს საქართველოს პრეზიდენტთან. ისინი ამბობენ, რომ შესაძლოა ეს ყოფილიყო, არ არის ეს გამორიცხული, თუმცა ისინი თვლიან, რომ ვერ შედგა ის ფორმატი, რომელიც სურვილიც ჰქონდა სალომე ზურაბიშვილს. ანუ იქ უნდა ყოფილიყვნენ ერთად, როგორც თავად, ასევე ხელისუფლების წარმომადგენელი პარლამენტიდან, ოპოზიციის წარმომადგენელი პარლამენტიდან, თუმცა აი ამ ყველაფერზე ხელი არ შეუწყო სწორედ ქართულმა ოცნებამ, მაკაბოჭორიშვილს შესთავაზეს, თუმცა მან ჩვენი ინფორმაციით უარი თქვა ამ ვიზიტში მონაწილეობასთან დაკავშირებით. შესაბამისად არ არის გამორიცხული, სწორედ ფორმატის ვერ შეთანხმება და ქართული ოცნების უარი იყოს იმის მიზეზი, რომ პრეზიდენტი პარლამენტში ვერ შევიდა, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ პირველ რიგში მისგან უნდა მოვისმინოთ განმარტება, რატომ არ წავიდა ევროპარლამენტში. მთავარი ფორმატი და მთავარი გზავნილი, რაც მას უნდოდა რომ ეჩვენებინა სტრასბურგში წარდგენის დროს ევროპარლამენტში, იყო დემონსტრირება პოლარიზაციის დასრულების და წარმომადგენლობა, სადაც ევროპულ ოჯახში შესვლის სურვილს აი ვიზუალურადაც განასახიერებს ერთობა, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ოპოზიციაც და მართველი პარტიაც უნდა ყოფილიყო იქ გარკვეული პირები წარმოდგენილი. მე მგონი ეს ფორმატი არ შედგა, როგორც ვიცი მართველი პარტიის უარის გამო ეს კონცეფცია არ შედგა. ეხლა ერთადერთი რამეა მნიშვნელოვანი, მან უნდა გააკეთოს თვითონ განმარტებები. ეს ვიზიტი მან დაგეგმა და შემდგომ გააუქმა თუ იმ ხელისუფლებამ, რომელი ხელისუფლების ინტერესებსაც აქამდე ატარებდა ქვეყნის პრეზიდენტი, იმ ხელისუფლების მიერ გაუქმებულია ეს ვიზიტი. ამიტომ სალომე ზურაბიშვილის განმარტებები აქ იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი, თუმცა ნაკლებად
ნაკლებად გონია რომ ის იღებდეს გადაწყვეტილებას თუ რომელ ვიზიტში უნდა მიიღოს მონაწილეობა და რომელ ვიზიტში არ უნდა მიიღოს მონაწილეობა. თუმცა ამ დროს ასეთ ფორმატში შენ არ ლობირებს საკუთარი ქვეყნის ინტერესებს არასკვისას საკუთარის რო მაქსიმუმის ნაწილი უნდა გახდე, რომ ნატოს ნაწილი უნდა გახდე. ეს მაშინ უბრალოდ გამოხატულება იმისი, რომ ჩვენ დღეს არ გვყავს ხელისუფლება, რომელიც ამ ისტორიულ მომენტში ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების და თავისუფლების დასაცავად პროაქტიული არის და ეჭიდება სწორი გაგებით ყველა შანსს, რომ დასავლეთში ჩვენ პარტნიორებს ჩვენ მთელი დღე ვისმენთ ვერსიებს და ურთიერთბრალდებებს, რატომ ვერ წავიდა ან არ წავიდა საქართველოს პრეზიდენტი ევროპარლამენტში, თუმცა ამ დრომდე ჩვენ არ მოგვისმენია საქართველოს პრეზიდენტის განმარტება ამ ყველაფერთან დაკავშირებით, არადა პირდაპირი ვალდებულება მას აქვს ამ ყველაფერთან დაკავშირებით პირველ რიგში საზოგადოების მიმართ. Valdo Gugais Gugamais Uradze iqo. Sakartvelos khonda zalyan zlieri media, vkhedavt rom bolo randomime tsnis ganmolobashi sirtseebi vitsrovdeba. Ase ekhmaureba Amerikis Sheertebuli Shtatebis Elchi. Sakartveloshi Nika Gvaramias patimrobas diplomatiuri utsqebis tsarumadgeneli ambobs rom Gvaramias sakmeshi aris politikuri motivatsiis ashkaranishnebi da randomnat aris shesazlebeli Evrokomissiis rekomendatsiebis shesruleba, matchoris tavisopali media garemos arsebobis uzrumelqopa, mashin odesats kritikuli mediis direktori patimrobashia. Keli Degnani ხაზგასმით ამბობს, რომ დამოუკიდებელი სასამართლოს არსებობა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ პოლიტიკური დევნა შეწყდეს და პოლიტიკურად მოტივირებული საქმეები არ არსებობდეს. ჩვენ თავშივე დავსვით შეკითხვები ნიკა გვარამიას საკითხზე, მათ შორის დაკავების დროზე, ბრალდებასა და შემდგომში განაჩენზე. სახალხო დამცველის ოფისმაც გაავრცელა განცხადება და თქვა, რომ ეს იყო პოლიტიკურად მოტივირებული. დამოუკიდებელი მართლმსაჯულება საჭიროა არა მხოლოდ ზოგადი მიზნებისთვის, არამედ იმისთვის, რომ აღარ გაჩნდეს კითხვები პოლიტიკურ დევნასთან დაკავშირებით. თუ გაგაჩნია დამოუკიდებელი სასამართლო, საზოგადოებასაც აქვს ნდობა, რომ ასეთი გადაწყვეტილებები პოლიტიკურად მოტივირებული არ არის. მანამ სანამ სასამართლოს მიუკერძოებლობასთან დაკავშირებით კითხვები არსებობს, მსგავსი ტიპის საქმეც იარსებებს. კონკრეტულად ეს საქმე გამწვავებულია იმ ფაქტით, რომ ბატონი გვარამია ერთ-ერთი ოპოზიციური მედიის ხელმძღვანელია. ეს თავის მხრივ კავშირშია ძლიერი დემოკრატიის ერთ-ერთ ძირითად ასპექტთან, მედიის თავისუფლებასთან. საქართველოს ჰქონდა ძალიან ძლიერი მედია. ჩვენ ვხედავთ, რომ სივრცეები ვიწროვდება ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში, მათ შორის შემთხვევებით, როგორიცაა ბატონი გვარამიას დაპატიმრება და გასამართლება. Михаил Саакашвилис მდგომარეობასთან დაკავშირებით ცოტა ხნის წინ განცხადება ვივამედის კლინიკურმა დირექტორმა გააკეთა. ზურაბ ჩხეიძე ამტკიცებს, რომ მიხაილ სააკაშვილი მოწამლული არ არის, თუმცა ჟურნალისტების შეკითხვის მიუხედავად აღარაფერს ამბობს პაციენტის წონაზე და ნეგატიურ ტენდენციაზე. ვივამედში იმყოფებოდა პოლონეთიდან დაბრუნებული გიული ალასანიაც. მისი თქმითაც, მიხაილ სააკაშვილი წოლით რეჟიმზეა და კვლავაც სუსტად ქმნის თავს. ნატალი ჯახუტაშვილი გვერდება ამ თემით ახლა ეთერში. ნატალი, რა გავიგეთ ვივამედის წარმომადგენლის დღევანდელი განცხადებებიდან? Zurab Chkhaidze amtkitsebs, rom Mikhail Saakashvilis mdgomareoba stabiluria da rom is isev simptomur mkurnalobas gadis, tumtsa kitkhvaze ramden sitsonis akhla sakartvelos mesame prezidenti da ganagdzobs tu ara is tsonashi klebas Vivamedis klinikuri direktori pasukhs arugtsems gaugebaria, ratom malavs am informatsias Zurab Chkhaidze bolo tsnobebit Mikhail Saakashvili itsoninda 61 kilograms, es informatsia da akhloebit 2 kviris tsin gavtselda da mashin konsiliumis dasqnashi pirdapir ecera rom კიდევ რამდენიმე კილოგრამისა დაკარგვის შემთხვევაში მიხაილ სააკაშვილი საწოლს მიეჯაჭვებოდა. ცნობილია, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტისთვის კრიტიკულ წონას წარმოადგენს 52-53 კილოგრამი. დღეს ზურაბ ჩხაიძე ასევე მედიასთან ისევ ამბობდა, რომ პაციენტი სრულად არ ემორჩილება და არ ითვალისწინებს ექიმების რეკომენდაციებს. ის აცხადებდა, რომ მის ორგანიზმში არ არის აღმოჩენილი მძიმე მეტალები და ეს ყველაფერი დაადასტურა გერმანიის ერთ-ერთმა ლაბორატორიამ, თუმცა საპირისპირო სამტკიცებს თავად გიული ალასანია, საქართველოს მესამე პრეზიდენტის დედას საერთოდ ეჭვები აქვს ნამდვილად გადაიგზავნა თუ არა მისი შვილის ანალიზები ლიმბახის ლაბორატორიაში. ის ამბობს, რომ მისი შვილი თავს ისევ ძალიან მძიმედ გრძნობს. Pacientis jamtavobis gomareoba aris stabiluri, gansakutrebuli tsvileba dinamikashi am bolo periodshi ar momxtara. Pacienti imqopeba
ძირითადად მაინც სიმპტომურ მკურნალობაზე, გაიგზავნა გერმანიის ერთ-ერთ ლაბორატორიაში და მივიღეთ ჩვენ იქიდან დასკვნა შესაბამისი, რომ მეტალების შემცველობა სისხლში არის ნორმის ქვემო. მოდით წონაზე და ასე შემდეგ, ნუ გავამახვილებთ ყურადღებას. კონსილიუმის წევრები საუბრობენ იმაზე, რომ მიხეილ სააკაშვილის კრიტიკულ წონას წარმოადგენს 53 კილოგრამი. თვით მიზანი ყოველდღიური კონტროლი. ჰორიზონტალურ მდგომარეობაში მითხარ უგუში 25 გონა დღე, მაგრამ მე 38-ზე ავიდა სიცხე. მე მჯერა აი იმ შედეგებს, რომელიც ჩვენ მივიღეთ პირველად გერმანიიდან და მე შემდეგ მივიღეთ კალიფორნიის ლაბორატორიდან, ის შემდეგ უფრო დამაჯერებელია. ჯერით ის თავი ზუსტად გააგზავნეს თუ არა, იმდენად არ ამაგდობა უკვე არავის მართალი გითხრათ, რომ ვერაფერს ვერ გეტყვით. Ახლა საქართველოს მესამე პრეზიდენტის ოჯახი სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას ელოდება მიხეილ სააკაშვილის საქმეზე. ოჯახის წევრები იმედოვნებენ, რომ ევროსასამართლო ადვოკატების მოთხოვნას დააკმაყოფილებს. მადლობთ ნატალია. ნატალი ჯახუტაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Globalurile taglituri schema romlis satavesi BBC საქართველოს თავდაცვის ყოფილ ministrs მოიაზრებს. Britanetis საზოგადოებრივი მაუწყებლის ინფორმაციით იმ კომპანიების უკან რომლებიც ევროპის მოქალაქეებისათვის თანხების მოტყუებით გამოძალვაში არიან ბრალდებულები, დავით გეზერაშვილთან დაკავშირებული პირები დგანან. საქართველოს დედაქალაქში სპეცოპერაცია ეგრეთ წოდებულ call ცენტრებში გერმანელმა პროკურორებმა ჩაატარეს და მათთან ერთად იმყოფებოდა ადგილზე BBC-ის გადამღები ჯგუფიც. Როგორც ბრიტანელ ჟურნალისტებს თავდაცვის ყოფილი ministris ადვოკატებმა განუცხადეს, გეზერაშვილი კატეგორიულად უარყოფს კავშირის ხსენებულ სქემასთან და მისთვის უცნობია, რითი იყვნენ დაკავებულები ტელერეპორტაჟში მოხსენიებული კონკრეტული კომპანიები. სქემასთან დაკავშირებით გამოძიება ისევ გრძელდება. ჩვენ დავკარგეთ 341 000 ფუნტი სტერლინგი 7 დღის განმავლობაში. მათ არ ანაღვლებთ, ვის აყენებენ ზიანს, ვის ართმევენ ფულს. ისინი ყველაფერზე მიდიან. ისინი მეუბნებოდნენ, რომ კიდევ უნდა დამედო ფული. მითხრეს თუ 25 000 ფუნტს დადებთ, გაორმაგდება და მოგებას ნახავთო. მე უარი ვუთხარი და ამის შემდეგ კიდევ რამდენიმე ადამიანმა დამირეკა. ალბათ დაახლოებით 2 საათის შუალედში. ჩემი ტელეფონი უბრალოდ არ ჩერდებოდა და ისინი მემუდარებოდნენ, რომ ფული ჩამედო. Whatever company here. თქვა, ჩვენ გვყავს რომელიმე პლატფორმის ერთი მსხვერპლი და ვიცით, რომ მან გადაურიცხა ფული რომელიღაცა კომპანიას აქ გერმანიაში. შემდეგ ჩვენ ამ კომპანიის ტრანზაქციებს ვნახულობთ და ვიგებთ, რომ კიდევ უამრავი ასეთი მსხვერპლი ავსტრიიდან, დიდი ბრიტანეთიდან, საფრანგეთიდან და სხვა ქვეყნებიდან. ამ ხალხმა გადაურიცხა ფული ამ კომპანიას, მაგრამ ეს ფაქტები ჯერ სამართალდამცავმა ორგანოებმა არ იციან. ჩვენი პრობლემა ის არის, რომ მხოლოდ ის ფაქტები ვიცით, რომლების შესახებაც მსხვერპლმა პოლიციას შეატყობინა. თავდაპირველად ჩვენ არ ვიღავით დარწმუნებულები, რომ რომელიმე ეჭვმიტანელს მივაგნებდით, ან ვინმეს დავაპატიმრებდით. ახლა კი 3 წლის შემდეგ ათობით დაკავებულია და უზარმაზარი ქსელი ვამხილეთ. დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონის მიღებას ქართული უცნობა ფორსირებულ რეჟიმში აპირებს. ევროპის საბჭოს ვენეციის კომისიის პრეზიდენტს შალვა პაპუაშვილმა წერილით მიმართა და დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონპროექტზე მოსაზრების მომზადება დაჩქარებულ რეჟიმში სთხოვა. კანონპროექტი უკვე მიღებულია ორი მოსმენით და უცნობას სურს ის ვენეციის კომისიის რეკომენდაციების შემდეგ მალევე მესამე მოსმენაზე დააყენოს. მართალია, დეოლიგარქიზაცია ევროკავშირის 12 პრიორიტეტიდან ერთ-ერთია, თუმცა უცნობის კანონპროექტს ოპოზიცია აკრიტიკებს, რადგან ის არ პასუხობს ოლიგარქიული მართლობის პრობლემას და თავად უმრავლესობის წევრებივე აღიარებენ, რომ მათ მიერ დაწერილი კანონი ბიძინა ივანიშვილს არ შეეხება. როდისთვის ელოდება პასუხს ვენეციის კომისიისგან პაპუაშვილი და რატომ არ მოსწონს ოპოზიციას ეს კონკრეტული კანონპროექტი? ნინი ბალანჩივაძე ისაუბრებს თემაზე. ნინი გისმენთ. დიახ, მიშა, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილმა უკვე მიმართა ვენეციის კომისიის ხელმძღვანელს იმასთან დაკავშირებით, რომ რაც შეიძლება სწრაფად გამოქვეყნდეს დასკვნა დეოლიგარქიზაციის კანონპროექტთან დაკავშირებით, რომელიც იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა მეორე მოსმენით უკვე მიიღო. ვიდრე მეორე მოსმენით გავიდოდა იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე ეს კანონპროექტი, მანამდე ვენეციის კომისიამ საქართველოს პარლამენტს გამოუგზავნა შენიშვნები და რეკომენდაციები დეოლიგარქიზაციის კანონპროექტთან დაკავშირებით და ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა, რაც წერია ამ შენიშვნაში, არის ის, რომ საქართველოს მთავრობას არ უნდა ქონდეს იმის შესაძლებლობა, რომ მან განსაზღვროს ვინ
იქნება ოლიგარქი, ვინაიდან ამ შემთხვევაში საქმის პოლიტიზირება შეიძლება მოხდეს. საქართველოს პარლამენტის უმრავლესობის გადაწყვეტილებით კი კანონში ჩაიწერა ის, რომ ოლიგარქად პირს განსაზღვრავს ანტიკორუფციული ბიურო. ხოლო ანტიკორუფციული ბიურო თავის მხრივ არის საქართველოს მთავრობის დაქვემდებარების ქვეშ და სწორედ ირაკლი ღარიბაშვილი საქართველოს პრემიერ-მინისტრი ნიშნავს მის ხელმძღვანელს. დღეს ორი მიმართულებით ამახვილებენ ხელისუფლების ოპონენტები ყურადღებას. პირველი ის, რომ ოპოზიციაში ამბობენ, რომ ეს არის სადამსჯელო ხასიათის კანონ პროექტი, შესაბამისად ახლა მართველი გუნდი ჩქარობს, რომ რაც შეიძლება სწრაფად იქნას მიღებული დეოლიგარქიზაციის კანონ პროექტი და სადამსჯელო ხასიათი მიიღოს ოპონენტების მხრიდან ამ კანონ პროექტმა. და მეორე, გარდა ამისა, დღეს ხელისუფლების ოპონენტები საუბრობენ იმაზეც, რომ არაფერს არაკეთებს ქართული ოცნება 12 რეკომენდაციის შესასრულებლად, ცვლილებები რაც განხორციელდა არის ფასადური და ახლა თითქოს მართველი გუნდი ცდილობს, რომ პარტნიორებს ანახოს, თითქოს მუშაობენ და თითქოს ნამდვილად სრულდება ევროკომისიის მიერ წარდგენილი 12 რეკომენდაცია. რაც შეეხება ქართული ოცნების პოზიციას, დღეს ერთმანეთის მიყოლებით იმეორებენ მართულ გუნდში იმას, რომ ბიძინა ივანიშვილი არ არის ოლიგარქი, ის არის ქველმოქმედი და თუ ვინმე შეეხება ეს კანონ პროექტი, იქნება ოპოზიციის იქნებიან ოპოზიციის წარმომადგენლები და მათ შორის დღეს ქართულ ოცნებაში დავით კეზერაშვილის გვარსაც აქტიურად ახსენებენ. ხელისუფლებისგან, რომელიც თავიდან ბოლომდე რუსულ ინტერესებს ატარებს და პირიქით ოლიგარქიული მართველობა მათთვის სასარგებლოა და ერთადერთი წყაროა იმ კორუფციული საქმიანობისა, რომელშიც ჩართულია, რამე ნაკლებად გონია, რომ რამე რეალური ცვლილებები განახორციელონ. ერთადერთი ქართული ოცნების და ზოგადად რუსული ოცნების მიზანი არის, რომ ამ კანონში არ მოხდეს და შავი თეთრზე არ ჩაწერონ, რითორე თავიდან ბოლომდე იგულისხმონ, რომ ეს კანონი არ უნდა შეეხოს ბიძინა ივანიშვილს. რაც შეეხება ვენეციის კომისიის დასკვნას, ახლა ეს დაჩქარებულ პროცესში გაგზავნიან წერილს და მოითხოვენ დაჩქარებულ პროცესს თუ დაგვიანებულ პროცესს. ერთი რამე ნათელია, რომ მათი კანონ პროექტი პირდაპირ მორგებულია ამ ქვეყანაში არა დეოლიგარქიზაციაზე, არამედ ოლიგარქიის დამკვიდრებაზე. ქართულ ოცნებას არ აინტერესებს დეოლიგარქიზაციის რეალური კანონის მიღება, მათ უნდათ რომ 12 პუნქტზე პლუსები დასვა სასწრაფოდ და ხედავენ, რომ ვენეციის კომისიის შეფასებები თითქოს გაიზიარეს, იქ ჩადებული აქვს მექანიზმები, როცა დაჭირდება მისთვის არასასურველი ადამიანებზე, ამას გამოიყენებს რეპრესიის მექანიზმად, მათ შორის ტელევიზიის ფლობელებზე. და ოლიგარქი კი არ არის ტელევიზიის ფლობელი, პირდაპირ განმარტებას ვეთ ოლიგარქი ნიშნავს ფინანსური რესურსის გამოყენებით ხელისუფლებაზე ზემოქმედებას. ესეთი ოპოზიციაში არავინ არ არის. მის ვიზე უნდა და ამ კანონის მორგება ნათელია ხო თქვენთვისაც, ჩვენთვისაც და საზოგადოებისთვისაც, ხო? მათ როგორც კი ეს ტერმინი გაიგეს, ყველაფერი დაავიწყდათ ამ ქვეყნად, ამ ტერმინის განმარტება მათ შორის პლატონის და არისტოტელესა და პირდაპირ ბიძინა ივანიშვილზე გადავიდნენ, რომ რამენაირად ესე იგი ადამიანი, რომელიც აბსოლუტურად გაწეული არის პოლიტიკიდან, არც ტელევიზიას ფლობს, რაც დაკავებული არის ქველმოქმედებით, ამ ადამიანზე უნდათ თარგისაწყობა და დაეცოთ საკუთარი, ოლიგარქიც აღარ ქვია ამას უკვე, რა ამას ქვია, არ ვიცი რა. დამნაშავეები, რაღაცა სინდიკატის ხელმძღვანელი. ნუ ვენეციის კომისიის ამ დასკვნის შემდეგ რაც ჩამოვიდა, შენიშვნები კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით. ნახეთ თქვენ, რომ კომიტეტმა იმუშავა, კომიტეტმა შეადგინა განახლებული პროექტი, განახლებული პროექტი კომიტეტმა განიხილა და შემდეგ ხელმეორედ გაიგზავნა ვენეციის კომისიაში იმისთვის რომ ვიცოდეთ მისაღები დასაშვენ ნორმალურად მიიჩნევს თუ არა ვენეციის კომისია იმ პრინციპებს, რომელიც ჩვენ მათ მიერ მოცემული რეკომენდაციის მიხედვით შევიტანეთ ახალ კანონ პროექტში. იმისათვის, რომ საქართველოს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი წლის ბოლოს 2023 წლის ოქტომბერში მიიღოს, უნდა შესრულდეს 12 რეკომენდაცია და მათ შორის ერთ-ერთი პუნქტი, მთავარი პუნქტი არის მეხუთე პუნქტი, რომელიც ეხება დეოლიგარქიზაციას, მიუხედავად იმისა, რომ მთელი ცივილური საზოგადოება თანხმდება იმაზე, რომ დეოლიგარქიზაცია ნიშნავს დებიძინიზაციას, როგორც ჩანს, მართველი გუნდი არაპირებს არავის მოწოდების გათვალისწინებას და მიიღებს ისეთ კანონ პროექტს, რომელიც შეეხება ყველას გარდა ბიძინა ივანიშვილისა. დეოლიგარქიზაციის კანონ პროექტზე ნინი ბალანჩივაძე საუბრობდა. საგამოძიებო სამსახური, რომელიც 7-8 მარტის დემონსტრაციის დარბევისას პოლიციის მხრიდან შესაძლო გადაცდომებს იძიებს, განცხადებას არცელებს და საზოგადოებას მიმდინარე ძიების დეტალებს აცნობს. თუმცა საკმაოდ ვრცელ განცხადებაში არაფერია ნათქვამი იმაზე, რა ეპიზოდებში და რა ფორმით გადააჭარბეს სამართალდამცველებმა საკუთარ უფლებამოსილებას. მეტიც აღმოჩნდა, რომ უსაფრთხოების კამერებიდან ჯამში 3000-ზე მეტი საათის ჩანაწერია ამოღებული, თუმცა კონკრეტული ეპიზოდების გამო არც ერთი სამართალდამცველი პასუხისგებაში მიცემული
Araris, da, în episodul ce s-a dat poliția savara odot fizicurat ustordeba Zurab Ghirci Japaridze Stanita Mosiașuț, angustarum camerebi saertot capucebulia. Iragli Bahtadze Ganaktsuts temaze saobars Iraglis. Specialurile s-au gămat de pe Samsa Horismir Gavcele, Buligan Schadebaris, Namduat Vrceli, Tumcam, Celgan Schadebaši, Ararism Tower, Kethoze Pasuhi, Kadamete Stuara, Samartal Damcolev, Mașvid, Dats Hramar, Šudobjani, Samokal, cu activiste, bis politicul partiz, lideri, bis sada, Mokala Kebis, Daka, bis procesi, upleba, Mosilev, Samgan Schadebaši, Asojaris, Kedeverti, Sainter, Sogare, Moibar, Ogur, Cirkova, Parlamentis, Mim de Bari, Teritoria, Zeda, Montaje, Buli, Samokal, Uro, Kamere, Biar, Mușa, Obdada, Šasam, Sadahua, Specialurile s-au gămat de pe Samsa Husgaučer, de pe Impolicele, bis identificire, Barom, Mat Zalis, Gamokene, Da, ca o șuidobiani acții sponațiile Berterti, iar se tizura Kirchi Japaridze, romlis, da, ca o procesi sametul cu reu camere, ma verga, da, ires, radganes camere, biar mușa, da, sore, da, mgan scadebas, arcele, specialuri pe intențiuri, sam sa hurun, da, gini, șos, izgare, moi bătrân, zura Kirchi Japaridze, iar se terti politicuri partii lideri, romlis, sa ha hodam, somat, nikit, cu mașini, rode, sa ții, stroi, biti, motav, sebi, izolator și moina, hua, dom, mas, se gan, horțil, da, zala doba, da, ca o procesi, da, mas, da, ziane, bebi, tau, sa are și et, hobo, da, axar, și tau, iachide, vertigare, moi ba, im șem, tua, Parlamentul spune de pe teritoria ZDA montajebuli, sametul cu reu camere biar mușaus, rogor muacher, heșina gan sakmeta samenistos arumat gelebma, Lazares, identificire barom, list șem drumat, sahal gazda, mama kaci, nesat horebeli sahlida na aiuane, se saris, mutalia, vrceli gan schadeba, tumca rogor zgit harit, mtawar kit haze, specialuri, se spasagam de busam sahuris mirga, vrcele bulgan schadebe, și pasuhi araris. Rudesat sau baric vaux, camere bis, mușaoba, ar mușaoba, zei, ausilă duna gauvis senot, usam martul de la Lazare, ce nici n-am ebzoli, s-a interesuat logicuri de legitimuri, kit hoa ismisturom, tu camere bi ar mușaoba, rogor muhta, Lazare se identificireba, da, rogor mim dinareos, proces ebzi, am video chance, ebis mitana, poliție le bis mier, es camere bi ubrol, dar mușaobs, sa poliție, sam sa hure bis, tu este ar mușaobs, ubrol, identificireba, verahtens, ubrol, criminaluri polițiștii, sabatul polițiștii, în zonă de revizie, nu le mai usăm martorii de la des, ce în tânăr mergi la bze. Lazar, am acție bze, da, dio, da, ara uitar politica stansaie, tu ara conia, da, arts politicul, ca să de pe sara, a câte vreo să afli ce în tânăr sau obrisas, ubralot am canonis. Armii de bis, tațuis ca mui o acție. Tot ce ni-am avali, Chudis când mi-a zis o babuola, una Davidsvat. Ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც სახელმწიფო მალავს კადრებს, რომლითაც მარტივად მოხდება იმ პოლიციელების იდენტიფიცირება, რომლებმაც არაპროპორციული ძალა გამოიყენეს მშვიდობიანი სამოქალაქო აქტივისტების თუ პოლიტიკური პარტიების მისამართით. ერთ-ერთი ასეთი კარგი მაგალითია 20 ივნისი, როდესაც გავრილოვი ჩამოიყვანა ხელისუფლება ქვეყანაში და კადრები, რომლითაც მარტივად მოხერხდებოდა იმ სპეცრაზმერების იდენტიფიცირება, რომლებმაც ახალგაზრდებს თვალები დათხარეს ქვეყნის მთავარ გამზირზე, სწორედ მაშინაც სახელმწიფო ამბობდა, რომ ეს კადრები გაქრა, სწორედ იგივე განმეორდა 7-9 მარტს ქვეყნის მთავარ გამზირზე განვითარებული მოვლენების შემდგომ. Არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეს არის ხელის დაფარების მორიგი მცდელობა ხელისუფლების მხრიდან პოლიციელების მისამართით. Imi გათვალისწინებთ, რომ დღეს საქართველოში ყველა საგამოძიებო უწყება არის უკიდურესად პოლიტიზებული და მათი მიუკერძოულების მიმართ გარკვეული კითხვები არსებობს საზოგადოებაში, რა თქმა უნდა, აქაც ეჭვები ჩნდება, რომ ეს შეიძლება არ იყოს ბოლომდე სიმართლე. Როგორც ჩანს, ხელისუფლებას არ სურს, არ არსებობს პოლიტიკური ნება, რომ დამნაშავე პოლიციელები ვინც ადამიანებზე იძალა და დაისაჯონ, და ზოგადად ეს არის პრობლემა, რომელიც მათ შორის არ არის პირველი, მე ის მომხდარა მათ შორის 20 ივნისის დამნაშავე პოლიციელების მიმართაც ასე მომხდა გადაფარება. Unde აღინიშნოს ისიც, რომ მაშინ, როდესაც რუსული კანონის საპროტესტო აქცია დაანონსდა პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, ამის შემდგომ პარლამენტის მიმდებარე რამდენიმე სამეთვალყურეო კამერა დაამონტაჟეს, თუმცა როგორც ჩანს, ეს კამერები არ მუშაობს და ვერ ხერხდება მხოლოდ და მხოლოდ იმ პოლიციელების იდენტიფიცირება, რომლებმაც არაპროპორციული ძალა გამოიყენეს, თუმცა ხერხდება იმ პირების იდენტიფიცირება, რომლებიც ქვეყნის მთავარ გამზირზე ევროპული მომავლისთვის იბრძოდნენ. Iragli Bahtadze გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. Რიგოცე კი ისევ სატრანსპორტო კოლაფსია, ამჯერად პრობლემა სპეციალური სატრანსპორტო რეჟიმის ამოქმედებამ შექმნა, რომელიც ხელისუფლებამ ავტომობილების მძღოლებს დაუწესა. Დილის 7 საათიდან საღამოს 7-მდე გადაადგილება დაშვებულია მსუბუქი მანქანებისთვის, გვიან ღამით კი მხოლოდ სატვირთო ავტომობილებისთვის. შედეგად რიგოცის მთელ მონაკვეთზე მრავალკილომეტრიანი ინტენსიური მოძრაობაა, სადაც მძღოლებს საათობით დაბალი სიჩქარით უწევთ გადაადგილება.
აღეთამ ხარეს არის გადაპირთული სასწაული ის არის მოძრაობა რა იძლევის მოვედი აქამდე რა დიდი საწობებია კი დიდი საწობები საკმაოდ რამდენი ხანი მოვედით ამ მონაკვეთის გამო ანუ ხუთუჩი თუ მოვდიოდი ახლა მოვედი სადღაც ნახევარ საათში აფეთქები რაღაცეებს თალიჩომი არ ვიცი ასეთი რაღაცეებია რა დიდი საწობებია კი კი ჩერე საჩხერედან გულიან მაგანებს რო გადმოვიდნენ და ქუთაისამდე წავიდნენ ხალხი საწობია მაგარი საიდან არის საწობი სესტაფონიდან დიდი ხანია მოდიხართ 7 საათია საიდან მოდიხარ ისინი საწობი დიდი ხანი იდეთი საწობში კი ძალიან აღდგომის რამეს მოქალაქეთა შეუფერხებლად გადაადგილების მიზნით მეტრო დილის 4 საათამდე იმუშავებს დედაქალაქში და 11 ღამის 11 საათიდან დამატებითი დროის განმავლობაში ვიდრე მეტრო მგზავრებს მოემსახურება გადაადგილება უფასო იქნება 16-დან 17 აპრილს კი დაწესდება ავტობუსის დროებითი მარშრუტები რომლებიც 8-დან 8 საათამდე დილიდან საღამომდე იმოძრავებენ მუხათგვერდის ვაშლიჯვრის უკის ახალი კუკის მახათას საბურთალოს ღრმა ველის ველისა და ვარკეთ ის სასაფლაოების მიმართულებით ამ შემთხვევაშიც მგზავრობა უფასო იქნება. აღდგომის ღამეს თბილისის მეტრო იმუშავებს დილის 4 საათამდე ამავე დროს საღამოს 11 საათიდან დილის 4 საათამდე მეტროთი მოძრაობა იქნება უფასო 16-17 აპრილს დამატებითი მარშრუტები სასაფლაოებამდე ავტობუსები იმოძრავებენ დილის 8-დან საღამოს 8 საათამდე და ისინი ასევე უფასოდ მოემსახურებიან მგზავრებს დიდი დანაკარგების მიუხედავად რუსები ფრონტის 4 მიმართულებით წინსვლის მცდელობას არ წყვეტენ. ამის შესახებ უკრაინის შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბი აფცელებს ინფორმაციას. უცხოების ცნობით ლიმანის მიმართულებით რუსულმა ძალებმა შეტევითი მოქმედებები განახორციელეს დიბროვას და ბელოგოროვკას დასახლებებთან, მაგრამ წარმატებას ვერ მიაღწიეს. უკრაინის თავდაცვის ძალებმა ჯამში მტრის 59 თავდასხმა მოიგერიეს. რუსეთის ქალაქ სტავროპოლის ერთ-ერთ საავადმყოფოში სოსო პავლიაშვილმა უკრაინაში დაჭრილი რუსი სამხედროებისთვის სიმღერა. ღონისძიება საავადმყოფოს 80 წლის იუბილეს ეძღვნებოდა. მომღერალმა რამდენიმე ჰიტი შეასრულა, ასევე დაჭრილებს გაესაუბრა და მათთან ფოტოები გადაიღო. რამდენიმე დაჭრილმა მომღერლის მოკითხვის ვიდეო ჩაწერა და ფრონტზე მყოფ მეგობრებს გაუგზავნა. პავლიაშვილის გარდა დაჭრილებისთვის სტავროპოლის ოფიცერთა სახლის არტისტებმა სიმღერეს. აფრიკის ორ ქვეყანაში, ტანზანიასა და ეკვატორულ გვინეაში მარბურგის ვირუსის აფეთქება დაფიქსირდა. ეს ვირუსი ისეთივე სასიკვდილოა, როგორც ებოლას ციებცხელება. ინფორმაციას ფრანს 24 ავრცელებს. ამ ორ ქვეყანაში საგანგაშო სტატისტიკის შესახებ 21 მარტს გახდა ცნობილი. ამერიკის შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლის ცენტრის ინფორმაციით, ამ დროისთვის ვირუს 5 ადამიანი ემსხვერპლა. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ინფორმაციით, ვითარება განსაკუთრებით საგანგაშოა ეკვატორულ გვინეაში. აქ ვირუსის გამოჩენის შემდეგ საერთო ჯამში 15 დადასტურებული შემთხვევაა დაფიქსირებული. ამასთანავე არსებობს ალბათობა, რომ ოფიციალური სტრუქტურები რეალურ ციფრებს მალავდნენ. მარბურგის ვირუსთან ახლავს პირღებინება, დიარეა და მაღალი სიცხე. პირველად ეს ვირუსი 1967 წელს გერმანიის ქალაქ მარბურგში აღმოაჩინეს და ამიტომაც ეწოდება ასე. 70-იან წლებში ვირუსის რამდენიმე ეპიდემია აფრიკაში დაფიქსირდა და დაახლოებით 3-4 წელიწადში ერთხელ ხდებოდა. დაინფიცირებული ადამიანების 90-10%-ამდე სიკვდილით მთავრდება. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში უკვე საღამოს 6 საათზე დაბრუნდა.